საოცარი ადამიანი გვყავს ახლა ხაზზე. ბატონო ჯამლეთ ხოხაშვილია, ადამიანი ხმა. დილამშვიდობისა ბატონო ჯამლეთ. დილამშვიდობისა. მოგესალმებით. მოგესალმებით დილამშვიდობისა სრულიად საქართველო. და მე მგონი არათუ სრულიად საქართველო. ამ არც ჩვენ არც, იმიტომ რომ სწორედ ამ არზე ვარ გაზრდილიმე. 93 წლის წინ დაიწყო სწორედ ამ არზე. მუშაობა. როგორც სპორტულმა მიმოხილველმა, როგორც სპორტულმა კომენტატორმა და მიხარია რომ სოფლის მრავალი ქვეყანა ვისმენს. ნამდვილად. რა არის თქვენთვის რადიო ბატონო ჯამლეთ? რადიო ჩემთვის ყველაფერია, იმიტომ რომ პირველი მე მართალია ტელეკომენტატორად მიცნობენ, მაგრამ პირველი რაც იყო ჩემი დაუშვათ უშუალო კონტაქტი. სწორედ მაუწყებლობასთან ეს იყო რადიო. ეს იყო 1963 წელს, ესაც ფიზკულტურა და სპორტი იყო ასეთი სპორტული ჟურნალი, რომლის რედაქტორი გახდა თამილა კახიძე, თავრედაქტორი მაშინ სპორტული გადაცემების იყო დათო კლიბაძე, რომელიც კარგახან შემორჩა ტელევიზიას. და რა თქმა უნდა, პირველი გადაცემა იყო რადიოში. ეს იყო მიმოხილვა ფიზკულტურა და სპორტისთვის სხვადასხვა სახეობების შესახებ და ეს იყო პირველი რეპორტაჟი საფეხბურთო აი ასევე რადიოში. დიახ, რა თქმა უნდა, ჩემთვის რადიო ძალიან ბევრს ნიშნავს და მითუმეტეს რომ ხოტე მახარაძე, რომელიც გახლავს საუკუნის პიროვნება და არამარტო საქართველოს, მე მგონი პოსტსაბჭოური სივრცისთვის, იმიტომ რომ ეს იყო უნიკალური პიროვნება, უნიკალური კომენტატორი. სწორედ ხოტე მას რადიო რეპორტაჟით დაიწყო თავისი საკომენტატორო კარიერა და ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ ოდესმე გვეღირდება რომ ჩვენ გავხსნათ სპორტული რადიო. რადიო რომელიც საუბრობს მხოლოდ სპორტზე და მუსიკაზე და მეც არაფერზე. ეს იყო ოცნება მისი. და მისი ოცნება მე ავასრულებ მას შემდეგ რაც ის გარდაიცვალა. იცით რომ იგი 2002 წელს გარდაიცვალა და გავიდა კიდე ცოტა ხანი და მაშინ გაჩნდა იდეა რადიო, სპორტული რადიოს. შექმნისა რადიო რომელიც მარტო სპორტზე ისაუბრებს 24 საათის განმავლობაში და როგორც აღმოჩნდა მაშინ ჩამოვიდა იტალიიდან სპორტო ჟურნალისტთა ასოციაციის პრეზიდენტი ევროპის და მან თქვა რომ ასეთი რადიო ევროპაში არ აქვს. ესე რომ რომელსაც აქვია სახელი კოტე მახარაძის, მართალია ჯამლეთი და კოტე ჩემი სახელიცაა ეს. ჯაკო, მინდო და კოჯა ყოფილიყო, მაგრამ ვაჟა აზარაშვილი რომელმაც ჰიმნი დაწერა ამ რადიოსი, გენეალური ჰიმნი ვაჟა აზარაშვილის დინამოს სპორტის მოყვარულებს კარგად მოგხსენებათ, მაგრამ ეს ჰიმნი რომელიც მან დაწერა რადიოზე თითქოს ანალოგიური იყო როგორც დინამო დინამო. და მან თქვა რომ კოჯა არ ჟღერს მელოდიურად და როგორ არ დამეჯერებინა იმ დროისათვის კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარის. ნამდვილა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ჩვენ გილოცავთ თქვენ პირადად და რადიო ჯაკოს, რომლის მსმენელიც გახლავართ მეც და მინდა გავხსენოთ, რომ შეგახსენოთ, რომ ჩემთან ერთად გენერალური დირექტორია რადიოსი მიხეილ ტარაკჩევი, რომელიც ძალიან კი ბატონო, ვულოცავთ მასაც და ყველა თქვენს მსმენელს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. გემშვიდობებით. ბატონი ჯამილ თოხაშვილს.